გრილა პორტუგალიაში. მე უფრო თბილა მიმძველოდებოდი, მაგრამ ჰეი, იმ გამყინვარებასთან შედარებით, რომელიც ამერიკაში ჰქონდა, ეს სუბტროპიკებია. სასტუმრო პირდაპირ უნივერსიტეტთან არის, ჯერ ვერ გავიგე რისი უნივერსიტეტია, მაგრამ მივხვდი იმით, რომ ბევრი სტუდენტია. გლობალური ბრენდები ყველგან გავრცელებულია. მაკდონალდი გამონაკლისი არ არის. მიაქციეთ ყურადღება, რა სიმწვანეა. ულამაზესი შენობები, ცოტა შეკეთება სჭირდებათ, მაგრამ არქიტექტურა მშვენიერი. ლიმინის ხე. ეს ხო გვაგონებს თბილისის ჩამონგრეულ შენობებს ძველ ქალაქში. ეს კიდე აფხაზეთს მაგონებს. რატომღაც მოლში აღმოჩნდი ისე რა. აი რა მინდოდა მოლში არ ვიცი, მაგრამ რაღაც გრავიტაციით აღმოჩნდი აქ. მანქანა ავიღეთ გაქირავებაში, ხო? და იყო ეგ პატარა უსიამოვნება, რამე თუ როგორც წესი ვაკი მთლიანად უნდა იყოს გავსებული, აქ არ იყო მთლიანად გავსებული. სასტუმროში მოვედი, ნახე თავდება ბენზინი. გადაურეკე, გამოგვიგზავნეთო სურათიო და გადაუგზავნეთ სურათი. ცოტა უსიამოვნოა ესეთი რაღაცები. პარკირებაც ცოტა ისეთი ძალიან ვიწრო პარკირება აქვს სასტუმროს, რომ შეიძლება გვერდი ჩააგლისო რაღაცას რა. ну საერთოდ ევროპა პატარაა და ამერიკიდან რო ჩამოდიხარ ცოტა ეს ყველაფერი გაღიზიანებს კიდევაც, იმიტომ რომ ამერიკაში ყველაფერი ადამიანებისთვის არის და აქ კიდე ჯერ შენობები იყო და მე გზები გაიყვანეს. ულამაზესი სახლებია გარშემო, მაგრამ საკმაოდ მოუვლელი. მოკლედ ჩვეულებრივი სამხრეთული ქალაქია, სადაც გაზონები არ არის გაკრეჭილი, გარკვეული დაუდევრობა, თუ როგორ აკეთებენ საქმეს, ესეც იგრძნობა. მაგრამ ეს ამ ყველაფერს თავის გარკვეული ეშხიცა აქვს. მოკლედ თბილისს გავს რაღაც ეშხით. ერთი ეგ არის, რომ უპატრონო ძაღლები არ დადიან და კატები. მაგრამ რა ვიცი ახლა შეიძლება ვიპოვო უპატრონო ძაღლი და კატაც. რაღაცის ობელისკია, მაგრამ შეფღალულია. კოლორიტული ადამიანები, რომლებიც დილის ყავას მიირთმევენ და გოგოებს უყურებენ. Lisbon Business Center. If this is a business center, then what is business? ეს არის საინტერესო, ნახე ქუჩები. აი, თბილისისავით აივნები არის მიშენებული. პორტუგალია თუ ევროკავშირის წევრია და საქართველო რატომ არ შეიძლება რომ იყოს ევროკავშირის წევრი? აი ეს ვერ გავიგე აქამდე. ჩვენ აი ნახტად ჯობი ვართ პორტუგალიას. კიდევ კავი ნავიგაცია მაინც მუშაობს. ეს არის პორტუგალიური ტიპიური ეს ცისფერი ფილები, ეს არის პორტუგალიური. მაინც აი შეფღალულია ყველაფერი, მაგრამ ამაში არის თავისი ეშხი. აქ ტრამვაიც დადის. ადამიანები ქუჩაში დადიან, ტროტუარები ვიწროა.
საინტერესო მანქანა. ეს თორე ტურისტული რაღაცა. ტრაქციონები. აქ ახლა მთავარია გავიგოთ პარკინგი როგორ ხდება. ზღვა. Tuk-tuk park. Relamaziya ikit. ძალიან ლამაზია. ნუ მოკლედ თბილისი მირჩევლია. And navigation. აი ამ ქუჩაზე გავაჩერეთ მანქანა. დავიმახსოვრებ მაინც ესე. ქალაქის დაგეგმარება აქ ალბათ ცოტა მოიკოჭლებს რამე თუ ახლა ფასადები ადამიანებს შეცვლილი აქვს როგორც უნდა. მე მგონი ცენტრისკენ გამოვდივართ ახლა ჩვენ. კი არის დაკეტილი ეს საკათედრო ტაძარი, მაგრამ ხომ მოვედი აქ, რაც თავარია და ხომ ნახე რომ აქ არის, აი აქ. მე-11 საუკუნეში აშენებული ულამაზესი რამ. თან საღამოხანს ბევრად უფრო ლამაზია ყველაფერი. ეს ადრე იყო მეფეების რეზიდენცია. პარკინგს ხომ საერთოდ ვერ იპოვე ამ ქალაქში, მაგრამ თბილისური ვარიანტი გავაჩალიჩე. აქ არის ერთი ადამიანი, რომელსაც აი ახლა ყავარჯნებით რომ არის ეს ადამიანი, მისცემ ფულს, მანქანას მიგიხედავს. აი თბილისში რომ არა ნათლში, მოიცი, აი ზუსტად ეგეთი მომენტია რა, ჯიგრული ქართული მომენტი. მანქანა გავაჩერე, როგორც იქნა, ცოტა უკვე შევედი ლისაბონის და პორტუგალიის დვიჟენიების ეშში. უძრავი ქონება ლისაბონში. ესეც ლამაზია. ოკეანეზე გამოვედი. ულამაზესი მოედანია. ულამაზესი შენობებით. მაგრამ უკვე ისეთი დაღლილი ვარ, რომ ოკეანე კი არა, რა ვიცი. მთელი კონტინენტი რო დავინახო, მაინც უკვე ძალა აღარა მაქვს. აქ ლუდის მუზეუმია. არ მაინტერესებს ლუდი. თან ახლა პორტუგალიის ლუდი არ ვიცი მე, ლუდი ვიცი გერმანული და ჩეხური. მაგრამ ლამაზია. როგორ მოგწონთ სიმეტრია, რომელიც ამ არქიტექტურულ კომპლექსში არის გათვალისწინებული. სიმეტრიული შენობები ერთად ქმნიან გეომეტრიულ სრულყოფას. ეს ქრისტეს ქანდაკება.
ფადო არის პორტუგალიური ფოლკლორული მუსიკა. და აი ამ ყველაფრის მოსმენა მხოლოდ აქ შეიძლება. საქართველოში არ ამგონია რომ იყოს ფადოს წრეები ან ანსამბლები და ჩვენ ეხლა ველოდებით არტისტების მოსვლას. Fama, ai revelinho, monumento de saudade, sacrário de tradição. Bairro de gente do mar, falidas e marinheiros, são o fruto que nos dá. ქრისტეს ობელისკი ლისაბონის ერთ-ერთ გორაზე. ხედები ხომ საერთოდ ფანტასტიკურია აქ. შეუდარებელი ხედები. რიო დე ჟანეიროშიც არის ესეთი მსგავსი იესო. ორი პორტუგალიურად მოსაუბრე ქვეყანა. მე მგონი ორივე ქვეყნიდან იესოები ერთმანეთს ესალმებიან. ალბათ აქ რაღაც განაზრახი იყო ამ ორ იესოს ქანდაკებას შორის. მოგეხსენებათ პორტუგალიელები გამოირჩეოდნენ კარგი მეზღვაურობით, ნაოსნობით. და პორტუგალიის ისტორიაში ეს საკმაოდ კარგად არის ასახული იმ ფაქტით, რომ არსებობს ბრაზილია, რომელიც მთლიანად პორტუგალიურად საუბრობს. არსებობს რამოდენიმე რიგი აფრიკული ქვეყნები, სადაც პორტუგალიური ენა არის. ავდივართ ქრისტეს ქანდაკებაზე. ნუ ალბათ ლისაბონისთვის ეს იგივეა, რაც თავისუფლების სტატუა ნიუ-იორკისთვის. აი აქ უნდა ავიდეთ ეხლა აქ. და ეხლა ფეხით ამსვლელი ნამდვილად არ ვარ და იმედია რაღაც ტრანსპორტი არსებობს. აქამდე მოვიდით მანქანით. იმდენი კლაკნილი ქუჩა გამოვიარეთ, რომ აი ეხლა ფეხით რო ავიდე, იქ შეიძლება აღარც ჩამოვიდე იქიდან. საბედნიეროდ ავტობუსები არსებობს, რომლებიც ჩვენ იქ აგვიყვანენ. აი ხო ვიშვირე თითები იქამდე და როგორც იქნა ამოვედი. მთელი ისტორია აქ ძლივს მოვაღწია. თავბედი კი ვიწყევლე სანამ აქამდე მოვედი. და კიდევ ფეხით სასიარულოა ბევრი. ახლა რუმინეთში რომ ვიყავი და იქ დრაკულას ციხესიმაგრე ვნახე, ის მეგონა რაღაც, მაგრამ ეს რაღაც სასწაულია მთლიანად. ხო ის საოცრება. ძალიან მაგარი რაღაცა. ამის აშენება ერთი თელი ამბავი იქნებოდა. ვინც ეს ააშენა, მაგარი ინჟინრები იყვნენ. კარიბჭე და რაღაც. ძალიან ბევრი ესეთი გვირაბივით ასასვლელი შემოსასვლელია აქა. და ესე მიბრძანდებით ზემოთ. და ზუსტად ახლა უნდა წამოსულიყო წვიმა.
ულამაზესი ხედები აქაც. კლდეები რა საინტერესო კლდეები აქ. Yeah, man. Man, it's crazy. შიდა ეზო ამას ქვია. აი ეს მესმის. ჩინელები თუ იაპონელები როგორც ყოველთვის ძალიან ცნობის მოყვარეები არიან ისტორიის მიმართ. ექსკურსია მძღოლი. დიდი. წვიმის მიუხედავად. თუნ ეს ციხესიმაგრე უფრო ადრე აშენებული ვიდრე ის ავეჯი რომელიც აქ არის განლაგებული. ასე რომ მე მგონი ამ ავეჯის ნახვა თბილისის საანტიკვარო მაღაზიაში შემეძლო. საძინებელი ოთახი და რა პატარაა ეს საწოლი. ანუ ადრე ადამიანები ბევრად უფრო პატარები იყვნენ. ჩვენ ამერიკაში მიჩვეულები ვართ king size beds. სამეფო ზომის ლოგინს, მაგრამ ეს თუ არის სამეფო ზომის, მაშინ რა გამოდის? საბაზანო. აი ადრე ასე იბანდნენ. ანუ საერთოდ არ იბანდნენ, ასე გამოდის. ეს მავრების ციხესიმაგრეა. მაქვს ბილეთები, მაგრამ არ ვარ დარწმუნებული, რომ იქ ფეხით მივალ. ნუ ჭერი აქ რაღაცა სწავლია. საქართველოში რომ რეკლამები არის ხოლმე გასაჭიმით, მოსაჭიმით ჭერი და ასე შემდეგ. სად იყო მაშინ ეგეთი რაღაცები? აი ესეთი შეიძლება დაიდგას სახლში, რამე რო იყოს. ესეც Nokia-ს მიერ გამოგონებული ტელეფონია. არა, Sony Ericsson-ია ესა. დიდი დარბაზი, სადაც ხერხდებოდა ხოლმე მიღება ადამიანების. მთელი საზოგადოება აქ იკრიბებოდა. ყველას, ვისაც კი რანგი და ჩინი ქონდა ქალაქში და ქვეყანაში. აქ ხვდებოდნენ ერთმანეთს. მე მგონი ალა პუგაჩოვას ბინაშიც ასეთი ის არის ინტერიერი და ნუ ძალიან ბევრ თანამედროვე არა მხოლოდ რუს ძალიან ბევრ თანამედროვე ადამიანს მოსწონს ესეთი ავეჯი და ყველაფერი და ნუ დასაწუნი აქ არაფერი არ არის ძალიან მდიდრულია, მაგრამ არა თანამედროვეა. აი მაგალითად ამერიკაში რომ სახლი ვაჩვენო ვინმეს და იქ სადაც ესეთი ან მსგავსი ავეჯი რომ იყოს, იტყვიან რომ ეს რა არის, ეს რა მოძველებული რაღაცა და არა და აი ამას ხო უნდა დაგაკეთება, რამდენი ძალღონე და შრომა და ხელობა არის ამაში ჩადებული. ეს ჯიმი ჰენდრიქსის ვიოლინო იქნება. არა, ნიკოლო პაგანინის ვიოლინო შეიძლება იყოს. ძალიან ლამაზი კია. მეფის ხმალი და იგივე მეფის ხმალი ამ სურათში. აი, ზუსტად ეს ხმალი აქვს. სასადილო ოთახი, აქ გადაიხდიდნენ ხოლმე სადილს და რაღაც შეხვედრებს და ასე შემდეგ. ნუ ახლა შეიძლება იმ დროინდელი ქელეხებიც იყოს გადახდილი აქ და ქორწილებიც ვინიც. ხედები. ხელი სილამაზე აქედან. აი ამას ხო უნდა დააშენება. რა ადამიანმა ააშენა ეს ყველაფერი და რა არქიტექტორმა დაგეგმა. აი ეს ხო რაღაცა სწავლია რა. აი რანაირი გაქანება ქონდათ მაშინ ადამიანებს. დრო ქონდათ რომ ამდენი მოპირკეთება გაეკეთებინათ. დღეს რა ესეთ რაღაცას რო გააკეთებს ადამიანი, მე მგონი მილიარდები დაჯდება და მაშინ სამუშაო ხელი არაფერი არ ღირდა. 1-200 200-1000 კაცი ისე შეეწირებოდა ამის აშენებას როგორც არაფერი. მეფეებს სადაინტერესებდათ. ადამიანის სიცოცხლე არაფრის ფასი არ იყო მაშინ. მონები და წავიდა. აი ესეთი პატარა კოშკი საქართველოში ძალიან ის არაფერი არ შეიძლება, მაგრამ მაგალითისთვის მუშაობს რა, აჩამოდის წყალი თავზე. ეს არის ძალიან ცნობილი პორტუგალიური რამ, ეს იუნესკოს
მემკვიდრეობაშიც არის შესული. აი ეს კერამიკა ძალიან ლამაზად არის გაკეთებული. ხშირად ლურჯი ფერი არის ამ კერამიკაში გამოყენებული და ხშირად ძალიან სხვადასხვანაირი ფერებიც. მაგრამ ეს არის ტიპიური პორტუგალიური მსოფლიოს მემკვიდრეობა. აი როგორც ჩვენ ქართველებისთვის არის ჩვენი მინანქარი, ხაჭაპური, ხინკალი, ჩვენი სიმღერები და ცეკვა, თამაში, ეს ყველაფერი. ასე არის პორტუგალიელებისთვის აი ეს კერამიკა. აი ეს ხედავთ ვიღაცას კლავს. და ვინიცის აქედან რამდენი ადამიანი არის სიცოცხლის გამოსალმებული. არ მოეწონებოდა მეფეს ვიღაცის მოქცევა. აი გადაუშვებდა ზუსტად აქედან პირდაპირ ქვემოთ. ვინიცის რამდენი ადამიანი შეეწირა აქ ეს ქვემოთ არის მშვენიერი პარკი. და აქ მოდიოდა მეფეს ალოცავად. აი მე ვიყავი აქ. არ შემეძლო, არ გამომევლო აქ. ერთ-ერთმა ჩემმა მეგობარმა მომასწავლა, რომ არის ესეთი მშვენიერი რესტორანი, ცოტა ქალაქგარეთ, ლისაბონიდან უნდა გახვიდეთ სადღაც 30 კილომეტრით და ის ამოვნოთ ზღვის ხედები. და აი ვარ აქ. სოფელია, აი უჯარმისნაირი სოფელი, მაგრამ ზღვა იშლება თქვენს თვალწინ. სილამაზეა აუწერელი. ცოტა ამით მარგა გვიმართლა. აი ასეთი ხედები ამ რესტორნიდან. ასეთი მშვენიერი რესტორანია. კაცი შვილი არ არის. ამინდია ისეთი რომ ვინ გადაწყვიტავდა ეხლა სასადილოთ მოსვლას. მე გადავწყვიტე. სადაური პორტუგალია იქნებოდა პორტვეინი რომ არ გამესინჯა ხომ? და ძალიან მაგარი ხარისხის პორტვეინი შეუკვეთე 20 წლის ასაკის არის ეს პორტვეინი. გაგიმარჯვეთ. ჩვენს ქვეყანას გამომარჯვეს, ჩვენს ულამაზეს ქვეყანას. მიუხედავად იმისა, რომ ამდენ ქვეყანაში მოგზაურობ, მაინც საქართველო არის ერთადერთი საუკეთესო ჩვენთვის. აი ასეთი გენიალური რვაფეხა მოგვიტანეს. რა გემრიელია. ქრისტეს ობელისკი ლისაბონის ერთ-ერთ გორაზე. ხედები ხომ საერთოდ ფანტასტიკურია აქ. შეუდარებელი ხედები. რიო დე ჟანეიროშიც არის ესეთი მსგავსი იესო. ორი პორტუგალიურად მოსაუბრე ქვეყანა. მე მგონი ორივე ქვეყნიდან იესოები ერთმანეთს ესალმებიან. ალბათ აქ რაღაც განაზრახი იყო ამ ორ იესოს ქანდაკებას შორის. მოგეხსენებათ პორტუგალიელები გამოირჩეოდნენ კარგი მეზღვაურობით, ნაოსნობით და პორტუგალიის ისტორიაში ეს საკმაოდ კარგად არის ასახული იმ ფაქტით, რომ არსებობს ბრაზილია, რომელიც მთლიანად პორტუგალიურად საუბრობს. არსებობს რამოდენიმე რიგი აფრიკული ქვეყნები, სადაც პორტუგალიური ენა არის. ავდივართ ქრისტეს ქანდაკებაზე. ну ალბათ ლისაბონისთვის ეს იგივეა რაც თავისუფლების სტატუა ნიუ-იორკისთვის.
თუ როდესმე თავი ცოტა მოწყენილად იგრძენით, უბრალოდ შეჭამეთ შოკოლადი. ეს თქვენ დაგეხმარებათ იგრძნოთ თავი ბედნიერად. ყვილად კი არ არის შოკოლადებს სასტუმროების ბალიშებზე რომ დებენ. ასე რომ ნიშნით. ბარემ გავიაროთ ამ ხიდსაც. ნახოთ სილამაზე ხიდიდან დანახული. ქალაქი კაშკაისი კიდევ ერთი ულამაზესი ადგილი, სადაც გიძლიათ კარგად ივახშმოთ ან ისადილოთ ოკეანის პირას. ესეთი სიმშვენიერე იშლება თქვენს თვალწინ. რიფები. რა სილამაზეა. ესეთი ვიწრო ქუჩებია პორტუგალიაში საერთოდ. თუ გაგონით თბილისს, შეიძლება ორივე კედელს გასასიგნალებს შეკაიკაცო შენ. აი ამ უამრავ ვიწრო ქუჩებზე არის უამრავი პატარა საყვარელი კაფე. და რა თქმა უნდა რუსულ ენას აქაც გაიგებ. Onde é que está o carro? A mim, mas saiu os dois na mãe, está a dormir. Eu não estava a dormir. და ახლა ამას როგორ ჩაუვლიდი გვერდით უძრავი ქონების ოფისი. აბა ვნახოთ ფასები. ფასები 1,195,000, 1,200,000, 2 მილიონი, 2,500 ეს ქირა, 2,500, 500 რაღაც 65, 380. ნახევარ მილიონში რამეს იყიდით. ანუ უძრავი ქონების ოფისები საკმაოდ ბევრია აქ, ანუ უძრავი ქონების მყიდველებიც იქნებიან. ასე მუშაობს ეს ჩემო გოგები. რა სიყვარულია აქაურობა, რა სილამაზეა. აი ეს მესმის. უძრავი ქონება აქ ძალიან მიმზიდველია, ძალიან. ულამაზესია ყველაფერი. რომელიც ზღვას გადახურებს. სანაპირო ულამაზესია. ძალიან კარგი დეველოპმენტი აქვს. ექსკლუზიური მაღაზიებით, ბრენდული საქონლით და ძალიან სუფთა აქაურობა. აი აქ უკვე მომწონს. ცოტა ესპანეთსაც მაგონებს. რა საინტერესო კონცეფტია მაღაზიის. აი ნახეთ უძრავი ქონება როგორ მუშაობს. ნუ პატარა ქოხია ხო, მაგრამ ლამაზად გაკეთებული შუშებში ჩამინული მთლიანად შვენიერი რამეა.